ამ ვიდეოთი პასუხი მინდა გავცე ერთ შეკითხვას, მაგრამ მანამდე წარვდგები თქვენს წინაშე ჩემმა გამომწერებმა და Facebook მეგობრებმა, სოციალურ ქსელში მყოფმა მეგობრებმა იციან, რომ მე წარმოვადგენ კომპანია Forever-ის ერთ-ერთ წარმომადგენელს საქართველოში. თვითონ კომპანია გახლავთ ამერიკული 47 წლის და 1 ნოემბერს მას სრულდება 8 წელი, რაც ოფიციალური წარმომადგენლობით არის შემოსული საქართველოში. ის არის ერთადერთი კომპანია მსოფლიოში, რომელიც ალოე ვერას ცოცხალი რბილობის ბაზაზე ამზადებს პროდუქტებს. ის მოიცავს რამოდენიმე სეგმენტს. პირველი და წამყვანი პროდუქტი ეს გახლავთ ალოე ვერას ცოცხალი წვენები, საკვები დანამატები, თაფლის პროდუქტები, ჰიგიენის საშუალებები, კანის მოვლის საშუალებები და ასევე სპორტსმენებისთვის წონის კონტროლის სისტემები. ეხლა მინდა გავცე აი იმ შეკითხვას პასუხი, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს აინტერესებს. თუ როგორ შეიძლება კომპანიასთან ურთიერთობა და რამდენი გზა არსებობს კომპანიასთან ურთიერთობის. უმრავლესობას, ვისთვისაც კი კომპანიის მიერ წარმოებული პროდუქტები წარმიდგენია და შემითავაზებია აპლიკაციის თავიანთ სმარტფონში გადმოწერა, ყველას ჰგონია, რომ ამ აპლიკაციისთვის რაიმე პირობა არის შესასრულებელი. ეხლა რა მინდა გითხრათ ამით? კომპანიასთან ურთიერთობის ორი ვარიანტი არსებობს. პირველი ვარიანტიც და მეორე ვარიანტისთვისაც პირველი ნაბიჯი არის ერთი და იგივე. ანუ აპლიკაციის გადმოწერა თქვენ სმარტფონში, თუნდაც პლანშეტში ან კომპიუტერში, არის სრულიად უფასო, თან მოყვება 5%-იანი მუდმივი ფასდაკლება და თქვენ გექნებათ შესაძლებლობა ნებისმიერ დროს, როცა მოგინდებათ, ისარგებლოთ აი ამ აპლიკაციით, ასევე ოფიციალური წარმომადგენლობის მომსახურებით, რაც მოიცავს ადგილზე თქვენს მიერ შეკვეთილი პროდუქტის მოწოდებას. და აი ამისთვის საერთოდ არაფერი არ არის გადასახდელი. აპლიკაცია არის სრულიად უფასო, პლუს 5%-იანი ფასდაკლებით და ამ აპლიკაციით შეგიძლიათ მსოფლიოს ხუთ ქვეყანაში სარგებლობა. ეს გახლავთ თურქეთი, სასომხეთი, აზერბაიჯანი, ბოდიში ხელს მიშლის, ყაზახეთი და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, საქართველო. თუმცა, როდესაც ადამიანი ხდება მომხმარებელი, პროდუქციის ხშირი მომხმარებელი, მისთვის ეს 5%-იანი ფასდაკლება არ არის საკმარისი და ასევე კომპანია აძლევს ნებისმიერ მომხმარებელს საშუალებას მოიპოვოს 30%-იანი ფასდაკლება, 38%-იანი ფასდაკლება, 43%-იანი ფასდაკლება და 48%-იანი ფასდაკლება. ანუ მაქსიმალური ფასდაკლება გახლავთ 48% და აი ამ ფასდაკლების შესანარჩუნებლად ადამიანი როდესაც მოიპოვებს ერთხელ ნებისმიერ ფასდაკლებას, აი ამ ფასდაკლების შესანარჩუნებლად საერთოდ არაფერი არ არის შესასრულებელი. ეს ფასდაკლება არის მუდმივი და პლუს ამ ფასდაკლებით უკვე შეგიძლიათ მსოფლიოს 170 ქვეყანაში, წამყვან 170 ქვეყანაში ისარგებლოთ, როგორც აპლიკაციით, ასევე ფასდაკლებითაც. და არსებობს ასევე მეორე გზა. პირველი გზა ვთქვი, რომ აპლიკაციის გადმოწერა არის ნებისმიერი ადამიანისთვის სრულიად უფასო, პლუს მოყვება 5%-იანი ფასდაკლება, მაგრამ ამ ფასდაკლებებთან, ამ მოპოვებულ ფასდაკლებებთან ერთად თქვენ, ვისაც გსურთ ბიზნესის წარმოება, შეგიძლიათ აი ამ ფასდაკლების, თქვენს მიერ მოპოვებული ფასდაკლებების, ეს არის 30%-იანი, 38, 48 თუ 48%-იანი ფასდაკლება, იგივე პროცენტული ბონუსები გამოიმუშაოთ. ზუსტად იგივე. ანუ არის სულ ოთხი პოზიცია. ასისტენტ სუპერვაიზორი, სუპერვაიზორი, ასისტენტ მენეჯერი და მენეჯერი. ყველაზე მაღალი ბონუსი აქვს მენეჯერს, ანუ 48%. და ამით დავასრულებ. ამ ორივე გინდათ იყავით მომხმარებელი, გინდათ შეგიძლიათ იყოთ მომხმარებელი და ასევე შეგიძლიათ აწარმოოთ ბიზნესი. ეს არის თქვენი გადასაწყვეტი, რომელ გზას აირჩევთ, მაგრამ აპლიკაცია, რომელიც შეგიძლიათ გადმოიწეროთ ყველა ადამიანმა საქართველოში მცხოვრებმა 18 წლის ზემოთ, ყველა ადამიანს შეუძლია თავის სმარტფონში იქონიოს აპლიკაცია, Forever-ის აპლიკაცია პლუს 5%-იანი ფასდაკრებით. ხოლო დანარჩენ ნაბიჯებზე უკვე შეგიძლიათ შემეხმიანოთ პირადში, ან შეეხმიანოთ იმ ადამიანს, რომელმაც ოდესღაც რეკომენდაცია გაგიწიათ Forever-ის პროდუქციაზე, ან თუნდაც Forever-ში დასაქმებაზე. ეხლა, როდესაც დასრულდება ეს ვიდეო, მე აუცილებლად დავდებ ლინკს, საიდანაც შეგიძლიათ გაეცნოთ პროდუქტებს და ასევე დავდებ რეფერალურ ბმულს, საიდანაც შეგიძლიათ გაიაროთ პატარა რეგისტრაცია და გადმოიწეროთ Forever-ის აპლიკაცია პლუს 5%-იანი ფასდაკლებით და ამისთვის, რომ გადმოიწეროთ, განვმეორდები, იმისთვის, რომ გადმოიწეროთ აპლიკაცია და აპლიკაცია თქვენ სმარტფონში ან ნებისმიერ ელექტრონულ მოწყობილებაში, ამისთვის არაფერი საფასურის გადახდა არ არის საჭირო. და სანამ დავასრულებდე, მანამდე მინდა გითხრათ თუ რატომ არის პრაქტიკული აი ამ აპლიკაციის თქვენ სმარტფონში ქონა. ანუ ყველა ადამიანს საქართველოში დარწმუნებული ვარ, ყველას აქვს გადმოწერილი თემუს აპლიკაცია, ზოგიერთი ტრენდიოლის აპლიკაციით სარგებლობს, ზოგიერთი სხვა ბრენდების აპლიკაციებით სარგებლობენ და აი ნებისმიერ დრო ეს აპლიკაცია, სწორედ Forever-ის აპლიკაცია, Forever-ის აპლიკაცია ნიშნავს იმას, რომ თქვენ სმარტფონში გაქვთ თქვენი ელექტრონული მაღაზია, თქვენი აფთი, აქ პირადი და ნებისმიერ დროს, როდესაც სურვილი გექნებათ, გამოიწეროთ თქვენთვის სასურველი პროდუქტი და ამ აპლიკაციაში თითოეული პროდუქტი დეტალურად არის აღწერილი და თუ რაიმე კიდე დამატებითი შეკითხვები გექნებათ და დამატებითი ინფორმაციის მოპოვება დაგჭირდებათ, შეგიძლიათ მიმართოთ იმ ადამიანს, რომელმაც გაგიზიარათ რეფერალური ბმული და მის მიერ გაზიარებული რეფერალური ბმულით გაიარეთ რეგისტრაცია, გადმოიწერეთ აპლიკაცია და ნებისმიერ შეკითხვაზე გიპასუხებთ აი ეს ადამიანი. და ამ ვიდეოთი დავასრულებ, ამით დავასრულებ ვიდეოს, მაგრამ კიდე რა მინდოდა მეთქვა, რომ შემდეგი ვიდეოში ჩავწერ აუცილებლად იმ სერტიფიკატებზე, რომელსაც ფლობს კომპანია Forever-ი, ის ფლობს მსოფლიოში უმკაცრეს ყველა სერტიფიკატს და აი ამ კონკრეტულად ამ სერტიფიკატებზე ვისაუბრებ აუცილებლად შემდეგ ვიდეოში. ახლა კი დაგემშვიდობებით, ძალიან ბევრი ვისაუბრე ბოდიში, მაგრამ მინდოდა ყველას ცოდნოდა, რომ საქართველოში ნებისმიერ ადამიანს 18 წლის ზემოთ შეუძლია გადმოიწეროს და თავის ტელეფონში ქონდეს Forever-ის აპლიკაცია და მისთვის სასურველ დროს გამოიწეროს ის პროდუქტები, რომელიც მას სურს და გამოწერიდან 2-3 დღეში ჩვენი ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოს ფოსტის მეშვეობით მოგიტანთ სასურველ მისამართზე. ნახვამდის, ბოდიში ბავშვი არ მაცლის საერთოდ არაფრის კეთებას და კიდე კარგად მაცალა. ამით დაგემშვიდობებით, დროებით.